სახელითა, მამისაითა, დაძისაითა და სულისაც მიდისაითა. ჩვენთან არს ღმერთ. მოციქულთა ქადაგება და უდელმთავართა მოძღვრება. სწორად ბეჭედად სარწმუნოებისა და კვართად საღმრთოდ ღმრთის მსახურებისა ქრისტეს ეკლესიასა ბრწყინვალეთ მოსიეს. რას ნიშნავს ესა, რომ ეკლესია არის ცოცხალი ორგანიზმი. მოციქულები ყოველთვის პირველ რიგში არიან ნახსენები, რატომ? როგორც აი პავლე მოციქული ამბობს, ამის წინას გავისვენეთ და რომელიმე დაადგინა ღმერთმა ეკლესიასა შინა, პირველად მოციქული, მერმე მოძღვარნი, წინასწარმეტყველი და ასე შემდგომ. მოციქულები რატომ მოიხსენიებიან პირველად? იმიტომ რომ მათი დაფუძნებული არის ეკლესია. მოციქულთა ქადაგებით არის დაფუძნებული ეკლესია. და უდელმთავართა მოძღვრებით. და კვართად საღმრთოდ ღმრთის მსახურებისა ქრისტეს ეკლესიასა ბრწყინვალეთ მოსიეს. ანუ ეს ცოცხალი ორგანიზმი, როგორც კვართში შემოსილი, ისე არის მოციქულთა ქადაგებით და უდელმთავართა მოძღვრებით. და ეს კვართი, ზოგადად კვართი წმინდა წერილში განუყოფლობის, დაურღვევლობის, ერთობის, დაუშლელობის სიმბოლო არის. ხო და მე მინდა რომ ყურადღებით გავიაროთ ახლა ჩვენ ის, რასაც ვიტყვით, იმიტომ რომ ეს ტროპარი ზოგადი ტროპარი არის, მამების ტროპარია, მაგრამ ის კვართი არის ნახსენები. კვართი, რომელიც უფლის კვართი, რომელიც ისი თქვენ რომ საქართველოს მიწამ ჩაიკრა თავის გულში და სიდონიასთან ერთად ეს კვართი დაგძალეს და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ კვართი არის დაურღვევლობის, განუჭრელობის და განუყოფლობის სიმბოლო. რომელიც იყო კვართი სახარებაში ესე წერია რომ ზეიდგან უკერველ, ესე იყო უკერველი იყო ეს კვართი და ესე იგი როგორც კვართი, ისე მოსია ეკლესია. ეკლესია და ესე იგი ამას კლდესაზე დააღვაშენო ეკლესიაი, ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან მას, ამბობს უფალი. ასე რომ როგორც კვართი უფლისა არის განუღვეველი და განურჭელი და განუჭრელი და ერთობის სიმბოლო, ასევე ეკლესია არის მარადის ერთობის სიმბოლო და ეკლესია იქნება უკუნისამ და მერმეცა. მაგრამ რომ იქნება ეკლესია, როგორც გითხარით, ეს ცოცხალი ორგანიზმია და აი ამ ცოცხალ ორგანიზმში მრავალი ჭირი და მრავალი შრომი და მრავალი თავგანწირვით მოიტანეს ჩვენამდე მართალი სარწმუნოება ჩვენმა წმინდა მამებმა, რომელთა შორის პირველი მსოფლიო კრების სახსენებელ მამების სახსენებელს აღვასრულებ ჩვენ დღევანდელ დღეს. პირველი მსოფლიო კრება საერთოდ აი ერთი პერიოდია ეკლესიაში, საეკლესიო კრებების პერიოდი, როდესაც დოგმატურად ჩამოყალიბდა სარწმუნოებრივი საკითხები და ეს მრწამს რო ვამბობ ჩვენ, ეს ნიკია კონსტანტინოპოლის მრწამს იქვია, პირველ მეორე მსოფლიო კრებაზე ჩამოყალიბდა და როგორც პავლე მოციქული დღევანდელ წერილში ამბობს, ეუბნება თავის მოწაფეებს, თავის მრევლს ეუბნება, რომ იქნებიან სარწმუნოებიდან განდრეკილი და თვითონ შორისაც კი აღდგებიან, რომლებიც არიან მგელი და რომლებიც განადგინებენ სარწმუნოებისაგან. და სწორედ აი თვით შიგნით ეკლესიაში იყო სწორედ ძირითად ერესიარქები, ვინც წვალებლობას და სარწმუნოებას დამახინჯებულად ქადაგებდნენ თავიანთი ბჭყალებში, განათლებულობის გამო ბჭყალებში ოღონდ განათლება, როგორც დღეს არის. ესე იგი დღეს როგორც არის ბჭყალებში მამხილებლები ეკლესიის, ბჭყალებში მართლები და ჩვენ არამართლები, როგორც დღეს არის, მოკლედ არაფერი არ შეცვლა. და ესეთი იყო ერთ-ერთი ალექსანდრიელი მღვდელი არიოზი, რომელიც საკმაოდ წიგნიერი ადამიანი იყო, მაგრამ გაუნათლებელი და რომელმაც დაიწყო ქადაგება ყოვლადწმინდა სამების მეორე პირის ძის შესახებ, რომ
იგი არ იყო განკაცებული ღმერთი და რომ იგი არ იყო მამისაგან შობილი უწინარეს ყოველთა საუკუნეთა და რომ იგი იყო ქმნილება. ამით შეიძლება ითქვას, რომ ძირფესვიანად ირღვევა ჩვენი სარწმუნოება და შეიკრიბნენ 325 წელს ნიკიაში, დღევანდელი თურქეთის ტერიტორია არის, წმინდა მამები, რომელთა შორის იყვნენ. აი ხა გეტყვით, ეხა ვინც იყვნენ, რა მამები იყვნენ და ეხა დარჩენი თქვენ თვითონ მიხვდით იქ რა კრება იქნებოდა იქა და რა მოხდებოდა იმ არიოს და მის მომხრებს კიდე, ხო? ეს იყო წმინდა ნიკოლოზი, წმინდა სპირიდონ ტრიუმფუნტელი, წმინდა ათანასე დიდი, წმინდა ალექსანდრე ალექსანდრიელი და ისეთი მამები, რომლებიც ზოგიერთებს, აი მოწამეობა ახალი დამთავრებული იყო მაგ პერიოდში, ზოგიერთებს თვალი მოთხრილი ჰქონდა, ზოგიერთებს ხელი მოკვეთილი ჰქონდა, აი მოწამეობიდან ახალი გადმოსული პერიოდი იყო ეს. და აი ამ წმინდა მამებმა, რა თქმა უნდა, შეაჩვენეს, დაამხეს, განკვეთეს, აი გითხარით, ეკლესია ცოცხალი ორგანიზმია და როგორც აი რაღაც არის ხოლმე საჭირო ხანდახან ქირურგიული ჩარევები, რაღაცა როდესაც გართულდება რაღაცა პროცესები ადამიანის ჯანმრთელობაში და გადაწყვეტილად უნდა მოიკვეთოს ის ნაწილი, რომელიც უკვე უარგისი არის აი ამ ორგანიზმისთვის, აი ესე მოიკვეთა ეკლესიიდან არიოზი და მისი მომხრეები. ეხლა ჩვენ თავიდან რაც გითხარით და ყურადღებით გავიაროთ, მეთქი, რისი თქმა მინდა მე, რომ ესე იგი დღევანდელ დღეს ასევე არის სცენება წმინდა მირიან მეფისა და დედოფალი ნანას. ეს იყო პირველი ქრისტიანი მეფე საქართველოსა და სადღაც რო დავფიქრდები ჩვენ, აი რა სანატრელი დრო იყო, ალბათ ყველაზე დიდებული ჟამი იყო საქართველოს ისტორიაში, როდესაც მართლმადიდებლობა იყო სახელმწიფო რელიგია და გამოცხადებული და ეს იყო მას შემდგომ, რაც ჩვენ კერპსახულების სიმდელეში ვიყავი და იქედან ახალი გამოსულები. საოცარი შემთხვევა იყო მირიან მეფის ცხოვრებაში. ნუ კვართი ვახსენეთ ჩვენ ეხამთ, აი საზოგადო სოფლიო ტროპარში არის კვართი ნახსენები და ეხა ჩვენ გადმოვიდეთ აქ და ვთქვათ, რომ აი ეს კვართი არის ჩვენს ქვეყანაში და მირიან მეფე არის აი ამ კვართის მფლობელი, ქვეყნის მეფე. ნუ მის წარმოშობაზე ხა ორი ვერსია არის მეცნიერებაში, მაგრამ ამას ჩვენთვის ხა მნიშვნელობა არ აქვს, საიდან მოვიდა მირიან მეფე და როგორ დაიწყო მისი მეფობა საქართველოში და ასე შემდგომ, ამას ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვისაც უნდა ამას მოიკვლევს და ნახავს. ესე იგი მის ტროპარში წერია ესეთი რაღაცა, რომ მეუფემა ყოველთამანო ვითარცა პავლე მოგინადირაო. რა კავშირია ეხა პავლე მოციქულსა და მირიან მეფეს შორის? პავლე მოციქული იყო მდევნელი ეკლესიის, ისი თქვენ საულე, რომელიც ესე იგი ნუ მდევნელიც არის და მდევნელი, აი გამორჩეული თავისი აგრესიით ქრისტიანების მიმართ და თავისი სასტიკი მიდგომები და აი ქრისტიანებს რო აწამებდნენ, სტეფანე პირველმოწამე იყო მისი დიშვილი და სტეფანეს რო აწამებდნენ, თვითონაც მონაწილეობას იღებდა მის წამებაში. წამება მაშინ ქვები ჩაქულა იგულისხმება, ქვებით რო ქოლავდნენ სტეფანეს, თვითონც იქვე იყო. აი ესეთი მოშურნე მდევნელი იყო ესე იგი ეკლესიის პავლე მოციქული. მაგრამ ერთხელ ოდესაც იგი მიდიოდა ქალაქ დამასკოში და რისთვის მიდიოდა? საბუთებით მიდიოდა, ოფიციალური წარმომადგენელი იყო, რომ უნდა ჩასულიყო დამასკოში და უნდა შეეპყრო იქ ქრისტიანები და უნდა მოეყვანა უდემთავრების წინაშე. და გზაში მას, ესე იგი, მის თავს ხდება უდიდესი სასწაული, დაბრმავდა გზაში. აი ნახეთ რისი თქმა მინდა, რა საოცარი შემთხვევაა. აი მე ამაზე მაშინ გავამახვილე ყურადღება, როდესაც ტროპარი მოისმინე, რომ ესე იგი მეუფემა ყოველთამარ ვითარცა პავლე მოგინადირა შენო და მერე ჩემი გონება წავიდა აქეთ, რომ აი რა შემთხვევა პავლეს, რითი გავს მირიან მეფის მოქცევა, პავლე მოციქულის მოქცევას და ესენი ამოტივტივდა ესენი თავში. ხო და ესე იგი თვალები დაუბნელდა პავლე მოციქულს და შემდგომ სასწაულებრივად
შედის იგი დამასკოში, ანანია მოციქული ნათლავს მას, აიხილება თვალი და სავლე ხდება პავლე. Თქვენ აი პეტრე პავლობის მარხვა მოგვიახლოთ ახლა დაიწყებათ და მეორე ვიტყვით ჩვენ ამაზე რატომ არის მანდამაის პეტრე და პავლეს მოციქულების მარხვა და რატომ არიან ესენი თავნი მოციქულთან და ამაზე მეორე გვექნება საუბარი მაგრამ ერთ რამეს გეტყვით რომ სავლე გახდა პავლე და გახდა ესე იგი მსოფლიოში უგანათლებულესი ადამიანი იყო, ცოდნე იყო, აი წიგნები, ბევრი წიგნები ნასწავლი ჰქონდა, ბევრი ფილოსოფიები, ყველა სიბრძნეს ფლობდა ამ ქვეყნისა, მაგრამ ქრისტიანული სიბრძნეო რო შევიძინეო და ქრისტეს რო შევიძინეო, ესენიო ყველაფერი ნაგევა ჩემი რაც ხიაო, მე ამბობ, რომის მოქალაქე იყო, ძალიან დიდი პრივილეგიები ჰქონდა მას. და პავლე მოციქული არის სოფლიოში ფილოსოფოსთა შორის, მოაზროვნეთა შორის, ჭკვიან ადამიანთა შორის ნომერ პირველი, პავლე მოციქული. მისი შეიძლება ერთი ციტატა მოიყვანო, ერთი ციტატა და დიდი სამეცნიერო შრომა დაიცვა მის ერთ ციტატაზე. აი ამდენად სიღრმისეული მხადაგებელი იყო პეტრე მოციქული ამბობს მის ხადაგებებზე რომ ისეთიო ღრმა არისო პავლე მოციქულის ხადაგებებიო რომ ზოგიერთებიო უიცებიო თავისებურად განმარტავენ და გარდააქცევენო რაღაც არასწორმოსავლებათ და არასწორ მოძღვრებათ. ეხა უყურეთ, ესე იგი პავლე მოციქული აი დიდი ჭურჭელია, ხომ? Ну, ღმერთმა იცის, რომ დიდი ჭურჭელია ესა, ხომ? Да, მის ხორებაში ხდება ესეთი რაღაცა, რომ თვალი დაუბნელდა, მაგრამ ეხა წამოვიდეთ ახით მირიან მოციქულთან, რომელიც როგორც პავლე მოციქული ისე მოინადირაო ტროპარი გვეუბნება ჩვენ მირიან მეფე ღმერთმა. Да, ნახოთ ეხა რა ხდება მირიან მეფის ხორებაში. მირიან მეფეს არათუ მას უბნელდება თვალი, არამედ სოფლიო ისტორიაში ასტროლოგიური მეცნიერების ისტორიაში სოფლიოში ხდება თლიანად დაბნელება ქვეყნის. ესეთი არის აი 1 2 3 შემთხვევა ალბათ მთელი ცხოვრების, მთელი ქვეყნიერების ისტორიაში. მათ შორის 2 არის საქართველოსში მომხდარი. ერთი წმინდა სერაპიონ ზარზმელის ცხოვრებაშია, მოთხრობილი ამის შესახებ და მეორე არის მირიან მეფის ცხოვრებაში. მესამე და უпростоრად პირველი თვით უფალი რომ ჯვარს ეცვა, მაშინ მოხდა ეს ამბავი და მეოთხე არის ისუ ნავეს ძის, ეს იყო მოსეს შემდგომი წინამძღოლი იყო ებრაელების ისუ ნავეს ძის დროს. ესე იგი რას ვამბობთ, რომ ეს პავლე მოციქულის პიროვნულად მოხდა მისი თვალის დაბნელება, მაგრამ წეგან რო ვახსენე ჩვენ აი ქვეყნის, რომელიც კვართის მფლობელი არის, აი ამ ქვეყნის ხელისუფლის მეფის, ესე იგი, მოსანადირებლად და გასანათლებლად და მოსაქცევად სამყარო დაბნელდა. ისი თქვენ ეს ამბავი, ხო, როგორ მოხდა მირიან მეფის ცხოვრებაში, წასული რო იყო სანადირო და რომ დაუბნელდა მზე და რომ თქვა რომ აი დაუწყო თავის ღმერთებს, ნუ კერთაყვანის ემელი იყო და დაუწყო თავის ღმერთებს, ცრუ ღმერთებს, რა თქმა უნდა, ლოცვა და მე რომ მიხვდა რომ არ იყო მისი საშველი წმინდა ნინოს ღმერთო, ესე ილოცა. წმინდა ნინოს ღმერთო გამინათლეო, ეს როგორია წარმოიდგინეთ, აი რამხელა ეხა ადამიანი იყო ისის და როგორი ემოცია იქნებოდა, რომ დღისით უცევა ჩამოუბნელდა, დარჩა მარტო, თიც ვერ მიიტანდა თვალს ისეთ ხელშესახების იმნელი იყო. გამინათლეო ეს ბნელიო და ვირწმუნებო მეო და და მაშინ მოხდა ის, რომ გამონათ. და ამის მერე, როგორც გითხარით, იყო ისტორიის, ჩვენი ისტორიის, საქართველოს ისტორიის ყველაზე დიდებული ჟამი, დიდებული ფურცელი, როდესაც მთელი ქვეყნიერება, მთელი ჩვენი ქვეყანა ერთითა პირითა და ერთითა გულითა ვადიდებდით მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. თიულება ცოტა მაშინაც გააბრაზეს მეფე. მარა წმინდა ნინოს წინაშე მოიხარეს ქედი, წმინდა ნინოს წინაშე, იცით ეგ ამბავი თქვენ ისტორია, შეეტაგენ მირიან მეფეს. იმიტომ რომ მირიან მეფემ, ნუ ახლა ყველა რაღაცნაირად აი ხო არის ხასიათები ყველა კუთხეს რაღაც და ყველამ ისე მიიღო, მარა ეს თიულები ფიქრობენ კაცო, რა არისო ესა, რა სარწმუნოებაა, საიდან მოვიდა და მირიან მეფე მივიდა და უთხრა რომ სულა თქვენი რა საქმე არისო, მიიღეთო პირდაპირო და ეს როგორო? თიულება, ხო?
ხო, გაბრაზდნენ ამაზე, მაგრამ მერე წმინდანინოს ჩაეხუტა, წმინდანინოს წინაშე მოიდრიკეს ქედი და ყველა მირწმუნა ქრისტე. აბსოლუტურად ყველა. ხო. ხო და აი ეს არის დღევანდელი დღის ისტორია, ჩემო ძვირფასებო და ჩვენ დიდი სიხარულით, აი ჩვენ აი ამ დროს, აი ამ ჟამს დიდი სიხარულით ვიხსენებთ. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ უსმენდი რაღაც ისტორიკოსებს, ამ მეცნიერებს ამასთან დაკავშირებით და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შეიძლება, ესე იგი, საქართველოს განათლვა, მონათლვა ქართველი ერის შეიძლება დაასწრო აი ცხოველმყოფელი ჯვრის ელენე დედოფალი რო წავიდა და ის ჯვარი რო იპოვა, აი შეიძლება იმ მოვლენასაც კი დაასწრო საქართველოს მართლმადიდებლობაზე მოქცევამ და განათლვამ და ჩვენ რაღაცა საოცარი პერიოდი გვაქვს. ესე იგი, ეს ბოლო პერიოდი გვიწევს სარწმუნოების სიდიადეზე საუბარი, ამაღლებიდან მოყოლებული, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ქრისტემ აბსოლუტურად შეიმოსა ადამიანური ბუნება, კაცება შეიმოსა და აღამაღლა ზესად. კაცება აღამაღლა ზესად. აი ეს ჩვენი სარწმუნოების სიდიადე არის ესა და ამაზე გვიწევს ეს ბოლო პერიოდი საუბარი ჩვენი სარწმუნოების სიდიადეზე და ამ პერიოდშივე ემთხვევა ეს საოცარი, ამ საოცარი წმინდანის მოციქულთა სწორის მეფე მირიანის და დედოფალი ნანასცენება და ამ პერიოდშივე უახლოეს მომავალში ხუთშაბათს ჩვენ უნდა ვიდღესასწაულო, ჩვენი ტაძრის დღესასწაული, ჩვენი სოფლის დღესასწაული, ჩვენი მოდგმის დღესასწაული, იმიტომ რომ როგორც გითხარით, თიულები წმინდანინოს მიერ არიან განათლებულები და აი ეს დღესასწაული მოგვიახლოვდა ჩვენ ხუთშაბათ დღეს, ოთხშაბათ დღეს გვექნება ჩვენ სადღესასწაულო ლოცვა, ხუთშაბათს ნინოობა არის, შემდგომ შაბათი დღე არის სულთა შაბათი როქვია, მიცვალებულთა ხსენება არის და კვირას უკვე არის სულფოფენობის დღესასწაული, რომელსაც ინებებს ღმერთი და თავისი მოწყალები და მოიღებს მოწყალებას და ღირსი გავხდებით აი ამ დღესასწაულის შეხვედრისა და ერთობით, ერთითა პირითა და ერთითა გულითა დღესასწაულობისა. ამინ.